მოგესალმებით მეგობრებო და დღეს ჩვენ ვბრუნდებით მეორე ვიდეოთი. ეს ჩემი ახალი გუნდია, მინდა გაჩვენოთ რა მყავს. აი ჩვენ შეხავე გავარსო, გასხმიანი გაწუწნებული ხიცი გამონაყდა და დღეს უბრალოდ ახალი გუნდით მოვიდით, იმიტომ იმ გუნდზე არ მინდოდა მე ახალი შემოვედი, მიფიქრე რაღაც მისიები, შმისიები ამ მეთქი. მაგრამ მოვედი და კიდევაც დღეს გავხსენით სამი პაკი, სამიდან დავაგდეთ ბასტონი, დავაგდეთ კიმიხი და დავაგდეთ დელ პიერო. ეს ვიყიდე დანარჩენი მის თუმცა ყველაფერი. და დღეს ისთვის მე ვგუბნი. დღეს მოვედი ჩვენ რაღაცა ვითამაშოთ. დღეს ეს ვიდეო შეიძლება იყოს 1 საათიანი, შეიძლება იყოს 50 წუთიანი. თუ არ შეგეძარებათ ბოლომდე უყურეთ და ერთ რამეს ვთქვით. მთავარია მიალაიქოთ და 50 ლაიქზე გავდებ თუ როგორ უნდა დახაკოთ FC Mobile ტელეფონში. მაგრამ ნუ დავიწყო გეტყვი მავნირის, იმიტომ გემებს მოგცემ რაღაც შეიძლება ერთი ორი პაკის გახსნაც კი ბატონო. ნუ ვნახოთ რა გამოვა. ეხლა მინდა ან ბობი ჩარტონი, ან ვეჭველი მინდა. ან ვეჭველი კომპა, რა ვიცი რა. ჯერ ესენი შევასრულებ. მე სამი აქაუნტი მაქვს მეგობრებო. ამას პირდაპირ გეტყვით, თუ მე რამე კითხვები არ დამისვათ, რამდენი აქაუნტი გაქვს? დროგბა. მე სამი აქაუნტი 101-იანი მაქვს, რომელიც თითქმის არც ვთამაშობ კიდევაც. ესე სინამდვილეს გეტყვით, აქ შეიძლება დატოვო და ავაწყოთ ფუტბოლი. მაგრამ ესე აი ეს აქაუნტი 106-იანი და მას მაქვს ის აქაუნტი უკვე 100 კაცი ავიყვანეთ. ნამდვილად უფრო ვთქვი, დავაგდეთ პიერო იქით დავაგდეთ. შმეიხელი იქით ორჯერ გოლი დაგვარდა, დარტყმა და პირველ უნდა დავიწყოთ. ხო, ვიტყვი აქ შემოთავაზება ორი სამი ბანკი გაქვს. კონკრეტულ ანგარიშია, მაგრამ უფრო სასწაული გოლები მინდა გაგეჩვენოთ. ეს ვიდეო პირდაპირ გახსენებთ, იქნება დიდხნიანი, ამიტომაც არ გამიბრაზდეთ, დელ პიერო როგორი ფინტია, დელ პიერო ეფექტურია, დელ პიერო ცხინაშია, არ ვიცი. ეხლა არ ვითამაშოთ. მე პირდაპირ მინდა ვუთხრათ დღეს რა იქნება ჩემ მომახსენო. უკვე დავამთავრე ფინალური ბეკენბაუერის ყველაფერს. მე მინდა ვითამაშო One Division ორივე მატჩი სამივე. არ ცოტა შეიძლება ბოლო მეორე არ ვითამაშო, ჰეაპს თუ ჰეაპ, მაგრამ შეიძლება მაგას ვითამაშო, იმიტომ ცოტა დიდხნიანი ვიდეო იქნება. ასევე მინდა გელაპარაკოთ FC Phone მე ჩვენთან ფაზარება შემოვიდა, დელ პიერო დარტყმა, დელ პიერო გოლი ახდენს უკვე დელ პიერო ფორმებასთან კიდევაც ბეკჰემი სხვა კიმიხი ვიღებ კიმიხი თავისუფლების წინააღმდეგ იოზოა კიმიხი ბეკჰემი წინაგან დაპასინგებას. ხო, ასევე მინდა ფასდაკლები გვაქვს მეგობრებო. ბაგრომის ფასდაკლებას დავარქვით ისე, აბა ასეთი მოიხედეთ. მოიცადეთ ახლა რამე და პირდაპირ გეტყვი როგორა 100 FC პოინტი იქნება 5 ლარში მინიმუმ, ან შეიძლება 3 ლარში შეგყიდეთ. თუ ჩემთან მოხდით, თუ ჩემ ოპერატორთან აუცილებლად 4 ლარში გაგატანებენ ყველაფერს. თუ ჩემთან მოხდით აუცილებლად მე ყველაფერს ვეცდები თქვენ გაგიკლებთ როგორც პირადი პრეზიდენტი ამ კომპანიის. ჩვენ უკვე ფილიალს დავაარსეთ, სადაც იქნება ჩვენი სახელი FC Point-ის ფასდაკლებები ონლაინ იქნება მეგობრებო. და ჩვენ ვეცდებით ჩემმა ოპერატორებმა და ჩვენმა ჩემმა კარგად მოგიმსახურონ, რათა მარტივად მიიღოთ FC Point-ი, იმიტომ მე დრო არ მაქვს სამწუხაროდ, ამიტომაც ვნახოთ რა გამოვა. კარგი, აქ შეტევას მივანებთ ფაქტობრივი დელ პიეროს შეძრება, ვერ ორ წუთში ვერ შეძრა.. ასიკაპმა შეაჩერა ის, ასე კიბით უნიცხა. ჩემი ჩემია ამ თამაში უკიდურეს ნამდვილად. პიერო როგორ გაუპოვდა ეხლა ჯგუფს? კაცობას გაუპოვდა დელ პიერო. უნაჩუნია ბურთი. სამოიწყო შეტევა თავად განავრცელებს საშეტევის განხორციელებას. დელ პიერო სულ მოპოვება დაიწყო დელ პიერო! დელ პიერო! ყოჩაღ დელ პიეროს. დევიდ ბექჰემ. ბექჰემი! კაცობა ჩალის და გაიტანა ცხრა. სასწაულს ვიყენებდი. ბასტონი მაღალია. ვიყავ ნიჩეინა. ცხელია, რა ცხელი ყველაფერი. ფინტები პიერო კვლავ. ვიპრესინგე რომ ბოლომდე გაყვა. საცეკვი, რა ბასტონი ახტება დაიწყო და რა არის მეგობრებო, თქვენი აზრების გამიჟიარეთ და აუცილებლად გეტყვით იმას, რომ დაიდება ვიდეო, რადგანაც ჩვენ ძმა და მეგობარ იუთუბერს უნდა ვითამაშოთ. გადავწყვიტე, ჩავტაროთ ესეთი ერთგვარი ექსპერიმენტი, რათა მოხერხდეს მისი იუთუბერების წახალისება FC პოინტებში. რა თქმა უნდა, ზოგს რაღაც ცოტა გიჟება, როგორც რაც სანგექსა, როგორც რაც სხვა დანარჩენი მახარე და ისინი. იმიტომ მათ ვერ ვითამაშებთ ფიზიკურად. ხოლო ვინც მობილურზე თამაშობს, იმის წახალისება შეიძლება და FC პოინტების ჩარიცხვა მათთან. ამიტომაც აუცილებლად შეგვთავაზებ ვიდეოს, სადაც ვეთამაშებით ერთ-ერთ იუთუბერს, ანუ ერთ-ერთ მისი სახელი დამამწნა, არ არის ძალიან ცნობილი, 100 მხოლოდ subscriber ყავს. იმედი ამ ვიდეოს ლავად 50 გამოჩენია. და მინდა მალე გავიდეთ თამაშეთ და ყველაფერი ჩემ TikTok-ის გვერდსაც დაგიტოვებთ, სადაც შეგიძლიათ გადმოხვიდეთ და მიმაფოლოვოთ, გეხეწებით. მინდა სწრაფად ავიდე 400 გამომწერზე მაინც 500-ზე. კაი, აქ ვიუზევ პრიმი შეტევას მივაყენებ ამ ყური. როგორ გადარჩა ახლა ტანის ნაკრები. ბექჰემი დაარტყა. პოგბა პოგბას დაარტყა იქ 6 და დაცვაში მაღალი ცენტრებს რო ჩართო, ამოიდინე, შუა შეტევა. გუნდის გუნდისი, რა შენ იმას. დელ პიერო, დელ პიერო! დელ პიეროს დავურიყეთ, დასავლეთ მილანს. საუკეთესოა დელ პიერო დღეს. დღეს, საერთოდ კი არა. დღეც არის ძალიან საუკეთესო დელ პიერო. თუ მეტეს ესეთ მნიშვნელოვან მატჩებში უმიწებდი ყველამ ის სკაჟი ლოკის აღება. აქ დროგბა ნახოთ ბასტონს თუ გაცდება, ბასტონი ჩემნაირი ბასტონი არ არის. არ არის ჩემნაირი ბასტონი დროგბა პასი დაკოდებას არ იცი, მე დარტყმას მივეცი. იმიტომ რომ მისი წერტილი არ იყო, მე მარცხენა მინდა დააფასო, მაგრამ მუხა ცალკე შედგება მეორე ტაიმში მოვიტანებ. მეორე ტაიმში რა. ახლა ინგლისთან გვაქვს მგონი მთლიანი მატჩი თუ არ ვცდები. დელ პიერო რა ჩემ საცე ჩემ ხეთს ატლეტიკო ბილბაო კარგი გუნდია ძალიან მომწონს მოსთან. რეალმა ბოლო წუთებზე მაინც ვალვერდეს ფეხებით მოუგო. ო დელ პიეროს უცნაური განგება, მე ნახოთ დელ პიეროს შემოეწიო ძალიან ცუდად გავაკეთებ ეს კეთილი. ნუ დაცვაში რომ დგას იტალია ეს ფაქტია, აგებს გუნდი, მაგრამ დაცვაში დგას, არ უნდა მივიგე უპირატესობა როგორც ეხლა და დელ პიერო დაარტყა! დელ პიერო!. გასწავლოთ მე ყველაფერი, ვიმტიერო. და ფეხში ძალა, რა იმას თქვენ ჩემი დამარცხება არ შეგიძლიათ. ეს რა დააჭა ვემპირმა. დონდა ემოციები გაყმიშთა, მოდი მარცხდება ამ თამაშში. ეხლა აუცილებლად წამოვა წინ. აბა, კიდევ ერთი. ასეთი იყოს ამჯერად? არა. ესეთი უბრალოდ გარეკით. ცნობ გასულ კარგი ყველა ის IQ გამოსვლა. ფეხი ძალიან ცუდად თამაშობს, ყველა ამას ამბობს. თორემ FIFA-შიც ძალიან ფეხით ლიჟბი არ მეცეპას, იო, იტყვის კაცი. დევიდე ფრატეზის ფინტი როგორ იყო? ორმახიანი ფინტი. ნუ ვნახოთ ახლა ფრატეზი ნუ გამკლავდება დიდიერ დროგბას, ვერ გამკლავდა და დაარტყა დროგბა! დროგბა! ეს დიდიერ დროგბა. ეს იყო სასწაული მაგრამ. როგორი დარტყმა იყო ეს ეხლა დიდიერ დროგბას? ჯერ გასტაქვს შეიძლება და სანტიმს. ლამაზი, ულამაზესი ულამაზეს. სანსეტი, სანსეტმა აღარ თვა ბოლომდე 5 სანსეტი აღარ მიიწევს სანსეტი. არა, სანსეტი. მოდი გავისურვო სანსეტი და დროგბა ჩამოვწიოთ. არა, მე მალე დელ პიერო. კამი. სულ კამზე ვათამაშებდი, თუმცა ის 5 წლის ასაკშიც კი ფეხბურთზე მოედანზე ბურთს აგორებდა. ანუ ბავშვები ამავე თავისი თანატოლები, რომლებიც დღეს უცხოები არიან. იტალია 3-0-ს მარცხდება პორტუგალიურ გუნდთან. ეს უკვე ინგლისის ნაკრებია. რაღაც ხუმრობ არ შესმინის და თუმცა ამას რო გაძლევ გიგება, იმიტომ ის შენ ესეც არ არ დაგავიწყდეთ. პასი სულ გავუძლიოთ სანგეთ. დაჭერა. თამაში ძალიან ჭირავს, ძალიან, ძალიან, ძალიან. რაღაცა iPad-ი გაქვთ და გიჭედავს. კი 13 შევასრულე, ეს არაფერი. ინგლისის ნაკრების დამარცხებას მოვახერხებთ. შემდეგ ფინალში ხო ძალიან მარტივი მატჩით მოდის. ძალიან მარტივი მატჩი გვედის თომაცები ფინალში. მაგრამ ვნახოთ. ყველაფერი წინა. ჯერ ინგლისის ნაკრებია დასამარცხებელი. რომ ყოველთვის მიჭის. სოკრატიესი. შევედით, შევედით. აუ, პაველ ნედვედი გამიგდოს ეხლა. აი, როგორც გითხარით, გამოიცის, მიიღეთ. ნა. და როგორც გითხარით, ინგლისის ნაკრები არის უკვე ჩვენს წინააღმდეგ სანსეტი ნუ სწორად ვთამაშობთ, ან თავიდან ბოლომდე იცის ეს თამაში, აი უყურეთ რა, უყურეთ როგორ არის არ უშლის ხეს, როგორ ჩაგება აღარ გამოდის. თავად აი ეს ჩვენი მკვდელი მფუნათველი იყო. უფ. სინამდვილე ესე ვერ შეხვდა მარტო დიდი ევროპასგან, მაგრამ ეს არ უნდა შევიმჩნიოთ, ჩვენც უნდა ვიაროთ, ვიჩარტოთ მოხმარება მათ. 92-იანი ამოგდებო. ასეთი როგორ შეუძლო რეკორდი მე რომ არა დელ პიერო ხარ ჩემ რინგში. რაღაც გამოსცემა ის არის. ნახოთ აბა დელ პიერო. აა, აბა ეს დელ პიერო გასაცეზე რაღაც. ეს რა ამოიღო დაანახო ღეხი რა ფერნანდო ფერეირო დაიაკუამბა. მე შეიძლება არ არის იმას მიფიქრებ. ის მიფიქრებ დელ პიერო ითხოვს იქნებობას. დელ პიეროს მიეცი ბურთი. დელ პიერომ გაარტყა. უფ. მარტო ღეხის ხები. ყველაზე სენსაცია მარტო ღეხის წინააღმდეგ. უფ, კარლოს პუიოლი ძალიან მარტივად ვიბრუნებ ბოლოს პროსტა შენი პასები აღარ გამოდის. თუ გემის როგორ ისე როგორც მივიწ თემში ჩვენ დავიწყებთ და გადავიდეთ იმის ნაკრებს. თუ იპოვა თავისი ტემპი ძალიან რთული გამ ითამაშო პასები, აი როგორც აი რისკი პიტიტი მომოდი ხო ადებს. ლენო ძალიან კარგი მეკარეა, დავამივა. ძალიან კარგი მეკარეა. შემოიტანა დელ პიეროს შემოიტანა ერთხელ შემოიტანა დელ პიეროს გრედიას. როგორ შეცდომა და სტოლში გაგეფას ბურთს. ერთხელ როგორ ახლა დელ პიეროს მასწავლებლს აღარ მოაყენებს, მაგრამ იტანა მერთხელი ძალიან დაცვაში ინგლისის ნაკრები ბურთის მიცემა პაპირო. შეუძლებელია ესეთი დისტანცია პიკფორდი ერთ თამაში მეორე და ის სამ სეკუნდში შტანგას მოვადებ. სწრაფად, სწრაფად, სწრაფად. მოწიოთ აქ ფერნანდო ჰიერრო დელ პიერო. ნუ თუ არ შეიძლება ისე ულამაზო გახდეს დელ პიერო. დელ პიერო გაცება. დავიფიქრე რას ჩადის ესეთი დელ პიერო უთხოვდა და უთხოვდა ბოლო ტაიმის წამზე. ნუ თუ არ შეიძლება გოლი შეაგროს ეხა ინგლისის ნაკრების კარში გარტყმება შეიძლება ბოლოს კუთვნების თუ ბატონო. ტაიმის მიწვი დიდიერ დროგბაზე ჩაუშვა კიმიხი კიმიხის ამბობს შეიძლება ყველაფერი დაარღვიოს. პირველივე ტაიმში კეინი ყველა დაცვაში. თუ როგორ შეიძლება ესეთ გიმში გავუტანო ძალიან რთულია. მაგრამ ნახოთ ვიცი არ შესაძლებელია მისი არ. ყველაზე რთული მატჩი ვიცოდი რომ ინგლისის ნაკრების წინააღმდეგ გველო და იმედია მეორე ტაიმში ესე ძალიან აღარ გავირთულება. იქ ჯარიმაც დაიგო ინგლისის ნაკრების სასარგებლოდ. სპორტინგი პორტუგალიური გუნდი არ ყო და ო-ჰო-ჰო პირველი შეცდომა, მაგრამ სწრაფად გამოვასწორებთ. ნუ მე პესის აქაუნტიც გაქვს, რომელსაც ვათამაშებ ჩემ TikTok გვერდზე. მინდა რომ გამოიცავე ჩემ TikTok, ანუ ასპო გვერდზე ეგრევე გავათამაშებ აქაუნტს. იქ ვიდეოზე ყველაფერი აწერ და კი არ გავყიდე ეს ფეხბურთელი, რაც ექსჩეინჯში გავაკეთებ პოკემონებში. სორი, გავიპოვე მე შემოწმე და სხვა უკეთესია ერთ-ერთი. ბექემზე უკეთესი. 104. ასეთი, აბა ვნახოთ აქ დელ პიერო, აი ეხლა ინგლისის ნაკრებს მოუწევს მომატება და არა დაცვაში დგომა. და იმედია ამით ჩვენ ვისარგებლებთ აქ დელ პიერო გარბოდა, დელ პიერო, დელ პიერო. ნუ თუ ლამაზი გოლი იყო ხო. ერთი სასულება, მაგრამ შეიძლება პენალტის გამომუშავება არ გაიგებენ, რომელსაც თავად შეასრულებს იქ. ძალის ხაჩს, იქით ვიცოდი რომ აცილებდა, გამოუწია აქ ტრიველა და 4 და 4 ვერც არ დავუმატებ. სამწუხაროდ ახლა ისეთ მეკარეებს არ დავუმატებთ დელ პიეროს. მოდი პირი მოგილალ, შეუძლია ესეთ რამეებს დავიღო. უფ, ვკეთებ ეს შაო, ხო. მანჩესტერ იუნაიტედის ლეგენდა, ანტიგმირი იუნაიტედის რაშფორდზე ძლიერია. დროგბა, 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 დროგბა! სიღრმე პლუს კომპიუტერმა შეცდომების დამთავრება შეწყვიტოს და ითამაშოს სერიოზულად, როცა თავისი გუნდი ჩამორჩენაშია. დელ პიერო ახალი წლებისა და მეორე. ნუ ბოლოებისთვის გოლი გაყიდა ინგლისის საჯარო შეხვედრაში ძალიან ცუდად ითამაშა. აი, ამის გამოსაც დამასხდება. ბოლომდე მატჩი თუ ჩვენი გუნდი რაიმე ისეთი სერიოზულ შეცდომას არ დაუშვებს. დროგბა როგორ რადორა დროგბა, დროგბა, დროგბა დააწვა და მარცხენა არ იზარდა დროგბას, ამიტომ მოხდა დროგბას შეცდომა. ზამენ და დანარჩენების გამომდენჯერობით ანუ მოწესრიგება. ამიტომაც არაფერს არ ვუწოდებთ მე ჩემ დროგბას ჯერჯერობით. ნუ დროგბას ფიზიკურობაც არ აკლია. ო სალაჰი, სალაჰი. მო მო დავხვდი ჩემ მე უდობია და შეცვალო ვიდრე ფანები. მაგრამ სალახს უნდა მიეცეთ მე შანსი. შემოვიდა პირველ ტაიმის ნაცვლი, მეორე ტაიმის დასაწყისში. იქონა სანამ ჩვენ მოხდა, ჩვენი სალახიც მაშინ კაპიტი დავუჭის, მაგრამ ნუ ხდება ხოლმე. დელ პიერო უნდა შეიარგება რა. ამდენად უძლურია ყოფილი. მის შეცდომა არ უყავს დროგბას უნიკალური ვიზიონის გამო. და სიტყვას თუ მე მქონდა ესეთი ვიზიონი, არ ვიცი, რაღაცა შესრულების ინსტინქტურობა. ნუ რაც ერთია მთავარი ინგლისის ნაკრები დავამარცხეთ. სალაჰი, სალაჰი, მო, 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 შემოუვა და გაპეჭდილი ინგლისის ნაკრები მიგება ამ მატჩს. გოლს და ყველაფერი უნდა მაგრამ აბსოლუტურად ყველანაირი წიაღი დაურჩევა ამ მატჩს. კოჩა მოჰამედ სალაჰს შემოსილ გამო ეგრევე ძალიან კარგია მისი სასტარტო შემადგენლობაში არ დაქნების გამო, იმიტომ ლეფტ ვინგერი გვინდა. მე ინგლისის ნაკრების წინააღმდეგ დარჩა ფინალური მატჩი სათამაშო სადაც ბეკენბაუერისა და 3500 კოინი გამოვთამაშოთ. ეხლა თუ ვაკრობ 4100, 4100. 100 სარღაიდანაც უნდა გამოვბეჭოთ რა. აა 3000, 3500 რა. არ ვიცი, მაგრამ ბეკენბაუერი ფინალში, ნუ თუ შეიძლება რაც. ნუ თუ შეიძლება რამე შეცვლა მატჩისთვის. ხულიგრი ვითამაშო. მოიცა, მოიცა. სალაჰი რო გავუშვით აქეთ, დელ პიერო აქეთ, ასეთია. დელ პიროსთან შეუძლია ბიჭო. ნახოთ რო მთავარია მოგება შევძლოთ მეგობრებო ბეკენბაუერის ბოლო მატჩზე. ეს უნდა ჩამიწერა ვიდეო, სადაც განახებთ თუ როგორ თამაშობ, რას ვკეთებ თუ რამას, ამას ვიდეოც განახეთ. დღეს შეიძლება ორი ვიდეო აიკეთოს მეგობრებო. მეორე ვიდეო შეიძლება კიდევ ტიუტორიალი დავდო, ანუ რა ვიცი, ვნახოთ, მაგრამ დავერუნდ ნიდერლანდებთან. მე როგორც გითხარით, ფინალი ძალიან მარტივი იქნება, მაგრამ თავიდან 4-3-3 ჰოლდინგის სქემაში ითამაშა. ჰოლდინგი არის დაცვითი კუთხე, ვერ ვიტანე. დაცვით კუთხეს, მაგრამ სხვაზე არ მართლი მგონია ორში ზონაში დაგატყდეს სიღრმე კარლოს პუიოლი ბოლომდე გავიდა, ეს დროგბა, დროგბა მიხედავს ფიზიკურობა. ვერ შევცვალე. დროგბას იმისთვის რომ შეიძლება ვერ მინდა იგავი. ნუ პირდაპირ ჩამიწოდა, მაგრამ და მე ვერ ქოსტი ჩამოვიდა დაცვაში, მეგობრებო, იყო სერიოზულად უდგება საქმეს. მე როგორც ვატყობ, ნიდერლანდების მთავარი მწვრთნელი რონალდ კუემანი. ძალიან რთულია. მაგრამ მარტივი ფინალია, იმიტომ ვთქვი, რომ ნიდერლანდები ისეთი საფეხბურთო არა. ინგლისი მათ ძალიან გამიმართლა, გამხილან გაჩნდნენ და ნიდერლანდები უფრო ცუდად ცუდია, რაც უფრო გაგართულება და ამიტომ მე ინგლისის ფუტბოლისტები ძალიან ბევრი და ეს ფუტბოლისტისთვის ძალიან ნაციონალურია და უფრო ნუ ცოტა ძალიან ცუდ რაღაც ნიდერლანდებს ამ FIFA-ში მით უმეტეს. ა თავით უთამაშეთ, ნებამ უნდა დაიტანოს. რაღაც არის ნებას კრიტიკის შეხვდა ჩემ საწყაფე ეს ბასტონი როგორ იმარცხენა ბასტონის დევიდ ბექემმა უნდა ჩაცვას იქ. მახნა და მეორე აღმოჩნდა ჩაწოდება პირდაპირ დროგბას რომელიც მიუვიდა თავ დროგბას, მაგრამ არ აღმოჩნდა ესეც საფეხბურთო, რომელიც ჩვენ გვეგონა დელ პიერო გაღმავებულზე დელ პიერო მომენტებში გადაეღობა აკლდამულ დარტყმულ მუდას, რაც გმირი მაინც გრაუნდ აღმოჩნდა. ყველა დაცვაშია. აუ, როგორ გამებარა, როგორ იტყობს რა. კარგად ვფიქრობ ყოველთვის. აუ, მე ვიცი რომ ასპაცნიან დარწმუნებული ვარ, რომ ამ თემაში ჩვენ წარმოვიდგენთ დელ პიეროს არ ეჭირება. რომელიც შესაძლოა შეიძლება იმას კი არ გადა ყველა დაცვაში, მაგრამ საცვა არ მაინტერესებს, რადგანაც პირველი გოლი არ დავასრულებთ. სასწრაფო შემადგენლობიდან არასდროს არ დადგა ქალაქი სასწრაფო შემადგენლობაში. ნუ ვიცი თვალსი შემცველი ვის გამო სქემა გადავყვან დელ პიერო ჩამოვიდა ექვსი გაიყიდა პრინკი და აქ ყველაფერი ამბობ ჯეჯებდი. მე როგორც ვივარაუდე, ნიდერლანდები დაცვაზე უფრო აქცენტირებული, გაძლებაზე აქცენტირებული გუნდი, რათა დაღალოს, გამოწყდოს მთელი გუნდი და შემდეგ უკვე თავად შეუძლია ვან დეიკი გაუშვას წინ და დაცვა სულ არ მიხედოს, ისე გამოწყდილია გუნდი ბოლომდე. ანუ როგორც არა, დაცვას ძალიან კარგად ხედავენ, ცდილობენ დელ პიერო გამიწყდნენ ახლა. მაგრამ კი მიხედავ აქ ყველაფერს დამოუკიდებლობა ძალიან საცდაობა იქნებოდა ნიდერლანდებისთვის. აქ ჩაწოდება პირდაპირ დროგბაზე, ვერბრუგენი ვერ ახლა შეუძლებელი არა რასაც შეგვეძლო. ერთი თვალა და ჯერჯერობით არაფერი არ არის თამაში გადაწყვეტილი, ვნახოთ ნიდერლანდელები შეცვლიან თავის სქემას თუ არა. ისე დაცვაზე აქცენტირებული გუნდი გამოვა თუ შეტევაში. ხედავთ რომ ცოტა წინ წამოიწია. კოემანის გუნდმა აი სამი როგორც ვთქვი დაღლიან მე ფეხბურთელებს, შემდეგ თავად იცვლიან შეუტიეს 22 გოლს ეხლა არ კი არა, მე ყველაფერს დავასწავლებ ეს სიტუაცია. იქ ხელიც იყო რომ არ ვიცი რო ჩავხეტი თამაში. ამიტომაც რამეს არ ამბობს სივდია ხელით ამბობს. ნუ იქნებს ვნახოთ. ინტრიგა მათი. 1.0 2. რომელიც 2027 წლამდე ლივერპულში ჩერდება ერთ სეზონში ჰოლანდის რეკორდი აქვს მოხსნილი. ანუ რას ნიშნავს ეს ყველაფერი? ანუ ეს ყველაფერი ნიშნავს წინა სეზონში ჰოლანდს კომანდამ თუ ავსები 46 საგოლო მოგვიყვება დღეს ამ 58-ზე გაქვთ ჩემი და დაკომენტარებაში დროგბა ვიზიონი ეს მგონია 777 777. უკე მიღზე ეს პასი გამომბიღდა როგორ წაიგო. აი აბა ვნახოთ ცველი ბასტონი ამოვიდა. იგი ღრიჭო გაჩნდა რომელიც. გაყვანილნი არიან, ითხოვს დიდი დრო. ერთ გოლს თუ შევუდებთ, მართლაც რომ იდრე განთავსებულია, თუ ამ შემთხვევაში შეგვიგებენ, იდრე განთავსებულია, ბასტონს დაეძინა, ბასტონი არ გვაქვს პრობლემას. კარლო პუიოლი, პედრო და 11 მეტრიანზე ვსარგე ჩვენს კარის. არ შეიძლება გეტყვით, ეს თავად მდუმალებას ტოვებს ამ მატჩს. თუ ამ შემთხვევაში, ანუ მესამე გოლსაც გავატანთ, აი ვეუბნებით, რომ ყველაფერი დამთავრებულია. სამი გოლის მე ვუდები, საერთოდ მდუმებას იწყებ. დროგბამ და ნათან აკემ როგორ გაუსწორდა პირდაპირ ამ შემთხვევაში მნიშვნელობით დელ პიეროს. მიტომა შეიძლება შემოიყვანო და დროგბა ამ თამაშში საერთოდ არ მოწონს. აბა, ყურადღებით სანსეტას შემოვიყვან, თუ შეტევას აქტიურად დაჭირდება კაპაველდია. აბა ვნახოთ, აბა ვნახოთ. დელ პიეროზე პასი, როგორი ცბიერი პასი გაცდიოდა. შინარჩუნებდა, აკე იმენა მხეცი ყავს. ვნახოთ მართლა ფილმში ვის დაგვიტევს. სალაჰი არ გემოძრაობა იყო. ჩამოტვავა ვიცი შემდეგ, მაგრამ გოლი გამაწურია ფეხბურთელები და ახლა თავად მონაწილეებული დელ პიერო შუა დისტანციიდან, რა თქმა უნდა, დაგვაუშვება ყველანი არ იმას. ბოლო წამებს ატარებს გულთან ერთად ნიდერლანდების ნაკრები, როგორი ღრიჭო გაჩნდა გრავენბერხი, ერთი პასი. გადარჩა ახლა სპორტინგი და სალაჰის დუბლი. არტიკლი ამ თამაშისა ყველაფერს ჩუმს და ნარიავებს ტოვებს. სამწუხაროა ნიდერლანდელები ესე თამაში რომ რა თქმა უნდა, ძალიან დიდი უპირატესობა ჰქონდა სპორტინგს უთითრობაში, კარისკენ დარტყმებში, მაგრამ მეორე ტაიმში ნახეთ ნიდერლანდები, რომლებიც ესპანეთთან მატჩი კი არ გვინახე ერთა ლიგის ჩემპიონატისთვის ბრძოლაში. ნუ რასი აბა აქ ვნახოთ ვისი არ კი მოგვცა 3000 მოგვცა საბოლოოდ 3600 გამოვდის. რა უნდა გაგვცა ჩვენ 2500-იანი, სადაც 1100 დაგვრჩება. ნუ თუ ინტრიგა კიდევ არსებობს, რომ ბომბი ჩარტი უნდა გვაქვს. აქედან ეხა გეტყვი მინდა. ფელიქსი მინდა ბიჭო. არ მიყავს, რა ვიცი. აუ პაველ ნედვედევს თუ გამიგდებს ჩემი კაი. აღარაფერს არ აქვს. აბა ირლანდიელი, რონი, ძალიან რა მიმართლა. ნუ ყოველ ჯერზე არ გიმართლებს, რა თქმია. ნუ რასია, არაფერია. ხდება. ბეკემო ის ამზე დაიჯენა, შეავანასობთ არაფერის არა გამო. ეს გაკეთებს თუ ასევე არ შეიძლება, არ შეიძლება. ძალიან სასიხარულოა. აქ ჩვენ ვითამაშებთ ჩვენ საფირმო სქემას. ამას არ. ეს არ აი ეს სქემა იქნება ჩვენი ძირითადი მამოქმედებელი. ეს არ მინდა ჩემსა და არ ვიცი, მეგობრებო, მეტი ავთქვათ. ლიგაში ხო რაც რა შეგანძრენ, არ მათ ლიგაში აგდებენ ნაბუდები. მოდი ექვსში გამოვწერ ანდრით. მე უნდა გავწვევიოდი, ესე იგი 28-ზე მაღალში. მაქსიმუმ 50. გავი იქ ადიან, ვნახოთ. 30-დან 8 გავსირჩოთ, მოდი. ლიგა 30-დან 30-დან 5-მდე ნახოთ. ისევე გაწვიმიანობა შეიძლება სტაბილურ პრობლემის და გარეშე. ეფლის გაგზავნა არ მინდა. ბევრი ლოდინი უნდა. ნუ ნუ რა შეიძლება? მე მგონი თუ ვინმეს ლიგა გვაქვს ჩვენი ლიგა, შემიძლია შემოგიერთეთ. ოღონდ 10-ზე ახლა მაღალი მაინც გქონდეთ რა. კარგი მეგობრებო, დაგემშვიდობებით. მომდევნო ვიდეოში შევხვდებით. იმედია, კარგი აქტიურობა თუ მოყვება ამ ყველაფერს, აუცილებლად ავდებთ ტუტორიალს თუ როგორ უნდა დავჰაკოთ FC Mobile 25. მომდევნო შეხვედრამდე და ჩვენ დაგიბრუნდებით.